რა გელოდება აგვისტოში, შევხედოთ, როგორი თვე იქნება აგვისტოს თვე შენთვის. როგორი თვე იქნება შენთვის აგვისტო? აგვისტოში. აგვისტოს თვე იქნება შენთვის, ჩემო კარგო. თვე, როდესაც ბევრი რამ იხსნება და ნათელი ხდება შენთვის, რაც დამალული იყო წარსულში, რომელშიც ბალანსირდები. კარგი დროა პროექტების დასრულებისთვის. საკუთარი თავის გამოხატვისთვის. თუ ივლისში იყო ფარული საკითხები, მანიპულაციები შენს მიმართ ან შინაგანი ეჭვები, აგვისტოში ეს ყველაფერი განეიტრალდება, ძვირფასებო. ძალიან კარგი შეხვედრები იქნება აგვისტოში, ახალი შეხვედრები ჩანს, გამოსვლა კრიზისიდან ჩანს აგვისტოს ენერგიებში. შინაგანაც გაძლიერება ჩანს ადამიანის, გაბედულობა. აღმართული კედლების, ნეგატიური კედლების დახურვა, განეიტრალება, განხეთქილება ჩანს ამ კედლების, სიყვარული. ახალი გზები, იმედები, გრძნობები, ემოციები პირველ ნახევარში საერთოდ ჩანს, რომ ციკლი, ნეგატიური ციკლი, რომელიც იყო დაწყებული კიდევ ივლისში ან იქამდე, იხურება. ახალი ფაზის დასაწყისი გაქვთ, ძვირფასებო. ფინანსური კრიზისიდან გამოსვლა ჩანს, რა ფინანსებსაც ელოდებოდით, ამ ფინანსებს სამყარო გაძლევს, ან ვიღაცა გიბრუნებს, რაც დასაბრუნებელი ქონდა ფინანსური მოტივები ჩანს. ძალიან საჭირო ენერგიებს იძენთ, ძვირფასებო, სწორედ ახლა. და არ შეგეშინდეთ საკუთარი თავის სრულად გამოხატვის, ენერგიების, ის რაც გულით გინდათ, ამისათვის ენერგია სწორედ ახლა გეძლევათ. გულიანობა ამოდის, ემოციური კავშირები, გრძნობების აფეთქება, გრძნობების აფეთქება. სიყვარულის ზრდის დროა. მით უმეტეს მათთვის, ვინც მარტოა. შესაძლოა ახალი რომანტიკული თავგადასავლის დასაწყისიც იყოს აგვისტო. მათთვის, ვინც უკვე ურთიერთობაშია, ძალიან ფანტასტიკური ემოციური განახლება და სიღრმე ჩანს. ქორწინება, ემოციური სიღრმე, დიდი გრძნობები, ემოციები და კარგი შემოსავალიც ჩანს აგვისტოში. ურთიერთკავშირები, რომლებიც ორივე ადამიანს ავსებენ, რეალური ჰარმონია, ძლიერი ურთიერთგაგება და ძალიან კარგი პარტნიორობა. და ვინც უკვე ურთიერთობაშია, რა თქმა უნდა, გაძლიერებულ კავშირს გვიჩვენებენ ძვირფასებო ან დაოჯახებას. აქვე არის 10 თასი, სხვათა შორის წეღან ამოვიდა. ხო, შენ იზრდებით შიგნიდან, იცით, შინაგანად იზრდებით. მანიპულირობთ, იზრდებით. სულიერება თქვენი, სულიერი განვითარება ჩანს. შეიძლება რაღაცა ძველი, რაც ასე ვთქვათ, არ გამოდიოდა, საქმე, საკითხი,. რაშიც შეზღუდულები იყავით, შეიძლება ესეც დასრულდეს და ადგილი განთავისუფლდეს ახალი სიმშვიდისთვის, გაგებისთვის, ფინანსებისთვის, ერთიანობისთვის, ახალი გზისთვის, ახალი გაცნობისთვის, ფინანსური კრიზისიდან გამოსვლისთვის. ფანტასტიკური აგვისტო გელოდებათ. ვინც დეპრესიაში ხართ, სხვათა შორის, ისინიც კი, თქვენც კი კარგად იქნებით, იმიტომ რომ აქ ყველაფერი ნეიტრალდება ნეგატიური, მეგობრებო. გაურბიხართ ამ დეპრესიას, გადადიხართ არკან მზეში. გილოცავთ მეგობრებო, კარგი აგვისტო გელოდებათ. წარმატებები.